먹겠어요제가볼래보면크레이지입니다계속해서시험을타고싶다라오이디오스타트민다게싸우고라가스라가스타임업즈아시놈다치트다미고레트볼엄들누다우치고팀이트로말먹스미크로폰이삼쪽하롯막나마라우쇼스에스디프로블레마사짱모아겠다가다우디챔벽템업즈누어리퀴스틴트위스다서리퀴스틴미아클로비트롬메흐시라다우디비디오스다아기고노트로트윌리가오미위다누라가스라가스에비먹다비라츠코리바시아다이마마시시스타임아다로마볼로위드오제삼스카르트골이감스타임이토로할타시샘오타나미도다다에스삼스카르트웰모헤타임이토로다그로와잘리안베오리디슬라이키다삼스카르트메아샘즈리아트웬스트웬니비시나그데짜우기짜우이데다가와그젤로암타마시텔라네다누에사라우샤우사우야가세비먹다다이하게트윗누아르츠웨트유튜브사르츠웨트라트마운다ყალ მიდივარ ანაკლიაში ერთი კვირით ანაკლიაში მიდივარ ასე რომ არ გეგონოთ რომ დავანებე YouTube-ს თავი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ასე რომ ერთი კვირის შემდეგ როდესაც ჩამოვალ ვაპირებ Clash Royale-ის გადაღებას მაგარი chest opening-ის ასე რომ რავი იმედია დამელოდებით ასე იმასაც გეტყვით რომ გავიგე უნარების სკოლა ჯერჯერობით უნარების სკოლა გავიგე ხვალე დაიდება ასევე ინგლისურისაც მათემატიკისაც და ასე შემდეგ უნარებში ავიღე 51 არც ისე კაია 80-დან მაგრამ ძალიან ცუდიც არ არის მაგრამ არა უშავს იმედია მოხდები ამას შემდეგში კიდე გაგაგებინებ ასე რომ იმედია ამ ვიდეოსაც დალაიქებთ ნახოთ კიდე რამდენი მიყურებთ და რამდენი ხართ შემახსე რავი დაგიბრუნდებით ერთ კვირაში ანაკლიიდან ჩამოვალ ხო მართლა გამოუჩნდა ვაპირებ გადავიღო ლოგი მართლა გადავიღე აი მართლა გადავიღებ ვეცდები რომ პატარა ლოგი მაინც გადავიღო იმიტომ რომ ვიდეო არ ანაკლიაში ვიდეო არ ბანაკში სადაც იქნება ძალიან ბევრი ბავშვები გზას გადავიღებ ბავშვებს გაკაცნობთ იქ რა სიტუაცია იქნება და ასე რომ რავი იმედია კაი ლოგიც გამოვა და ერთი კვირის შემდეგ ზუსტად ხვალ მივიდივარ დაუბრუნდები და განვაგზობთ ვიდეოების გადაღებას ასე რომ თქვენიცით და ლაიქით ვიდეო გამოიწერეთ ახი და მომავალ შეხვედრამდე. I'm so happy.